Batumis akciaze koalitsia kartuli otsnebis mkhardamjerebi randomime rayonidan chavlen akciaze mkhardamjerebs khulodan shuakhevidan da kedadan eludeben maghamtiani aqaridan kolonebi daakhlobit randomime tsuchi daizreba khuloshi guram rogava imqopeba da bolo informatsias mogatsvis guram mogesalmebit dagismet. Მე ამ დროისთვის ვიმყოფები მოედანზე, სადაც რამდენიმე წუთში მოსახლეობა დაიწყებს შეკრებას. დაახლოებით 30-მდე მიკროავტობუსია გამოყოფილი ქართული ოცნების ადგილობრივი ოფისის მიერ, რათა მოხდეს ამ მოსახლეობის ქართული ოცნების აქციის დასწრების მსურველთათვის. ამ ორგანიზება ხდება სწორედ ადგილობრივი ოფისის მეთაურობით და ისინი უკვე დაიძრებიან ამ მოედნიდან ბათუმისკენ. გზად მათ შეუერთდებათ შუახევის ქედისა და ხელვაჩაურის მოსახლეობა, რომლებიც უკვე ერთად ამ კოლონას გაუძღვებიან ბათუმისკენ. ჩვენ საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით ვესაუბრეთ ადგილობრივ ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის ხელმძღვანელს გურამ ხოზრევანიძეს და ასევე აქტივისტებს ქართული ოცნებისა, რომლებიც ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, რომ დღევანდელ აქციაში უამრავი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას, თუმცა უფრო მეტია მსურველი, მაგრამ იმის გამო, რომ მიმდინარეობს მოსახლეობის აქტიური დაშინება ხელისუფლების მხრიდან, დღევანდელ აქციას ძალიან ბევრი ქართული ოცნების მომხრე ასე ღიად ვერ შეუერთდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ხულოს რაიონის ყველა პერიფერიებში გასული არის მიკროავტობუსები, რომელსაც ჩვენ ველოდებით სამის ნახევრისთვის. ხალხი თავისი სურვილით მოდის და მივემგზავრებით. უერთდები, იმიტომ რომ ჭირდება დღეს თავისუფალი საქართველო, თავისუფალი მედია, თავისუფალი სიტყვა და ზოგადად ადამიანის უფლებები და თავისუფლება გვჭირდება დღევანდელ დღეს და პაროლად ყველა ძალიან დადებითად არის განწყობილი ამ მოვლენების მიმართ, მაგრამ ღიად ძალიან ძნელად ფიქსირდება ეს ყველაფერი. საორგანიზაციო საკითხები შეჯერებულია შტაბთან. შტაბი მუშაობს ძალიან გამართულად. არის მოსახლეობის დიდი ნება და ინტერესი ამ პროცესების მიმართ, რომ ქართულმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ საპარლამენტო არჩევნებზე აიღოს მანდატების უმრავლესობა. ჩვენ უფრო ჰუმანურად ვიქცევით და მოუწოდებთ, რომ ყველა ქართველები ვართ და გონივრულა შეხედონ ამ პროცესებს. როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, ისინი დღევანდელ აქციაზე გააპროტესტებენ არსებულ ვითარებას. ამ სოფლისთვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის უმუშევრობა და ჩვენთან საუბრისას ერთ-ერთმა აქტივისტმა განაცხადა, რომ დღევანდელ აქციას ვერ უერთდებიან ის ადამიანები, რომლებიც თურქეთში სამუშაოდ გადაიხვეწნენ და ასეთები, როგორც ადგილობრივები ჩვენთან ინტერვიუს მსვლელობისას აღნიშნავდნენ, უამრავია. და როგორც ჩვენთან საუბრისას ხულოს მცხოვრებლები აღნიშნავენ, ისინი მომავალში კვლავ გააგრძელებენ აქტიურობას და მომავალში შეუერთდებიან ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციებს სხვა რეგიონებშიც. მათ ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი აქვთ. დღევანდელი აქცია კი, როგორც გითხარით, ორგანიზებულია ადგილობრივი ოფისის მიერ და სწორედ ამ მოედანზე დაახლოებით 9:00 უკვე მიკროავტობუსები გამოჩნდებიან, 30-მდე მიკროავტობუსი, და ისინი ბათუმისკენ დაიძრებიან. მადლობა გურამ მაღამბლთიანი აჭარიდან. გურამ როგავა საუბრობდა. კოლონა ბათუმის მიმართულებით ქობულეთ ტენას დაიძრება. ქობულეთში ჩემი კოლეგა ნათია როყვა იმყოფება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ნათია, მოგესალმებით, რა ვითარება ამ დროისთვის ქობულეთში? ქობულეთში ჩადახა ქართული ოცნების ოფისის წინ მიმყოფებით. მობილიზებულია სამარშრუტო ტაქსები და ავტომანქანები. ადამიანები ბათუმში 7 საათზე დაგეგმილ აქციაზე აპირებენ წასვლას. რაც შეეხება რამდენი ადამიანი აპირებს წასვლას, ამის შესახებ ჩვენ კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი სულხან ოქროპირიძე უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგვაწოდეს. ის ჩვენი სტუმარია, მოგესალმებით. ბატონო, სულხან, კონკრეტულად რამდენი ადამიანი გაემგზავრება ბათუმის აქციაზე და რომ საათზე? ჩვენ რამოდენიმე კვირია ინტენსიურად ვმუშაობთ ქობულეთის სოფლებში და ფაქტურად ყველა მიწის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დღეს 7 საათზე ბათუმში გამართება შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან. ამ მუშაობის შედეგად მობილიზებულია 350 მანქანა, ავტომობილი, რომელიც კოლონის სახით წავა ბათუმში, და ასევე ქობულეთის ყველა სოფლიდან სხვადასხვა მიკროავტობუსები მოსახლეობას ჩაიყვანებენ აი ამ ღონისძიებაზე დასასრებად. ქობულეთში არის საკმაოდ დიდი მუხტი იმისათვის, რომ ამ ღონისძიებაზე დაესწრონ ადამიანები, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი თვითონ საკუთარი თვალით და ყურით მოისმინონ ის სიტყვები, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ეტყვის ბათუმში შეხვედრაზე ხალხს.
ძალიან დიდი მადლობა. სულხან ოქროპირი დესაუბრობ და პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ, რომ ქობულეთიდან მიკროავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები დაახლოებით 4-დან 5 ნახევარზე გაემგზავრებიან ბათუმისკენ. მადლობა ნათია, ეს ნათია როყვა იყო, ის ქობულეთიდან საუბრობდა.